მოგესალმებით. როგორც უკვე thumbnail-ზე ნახეთ, BMW საჩუქარის unboxing-ი გვექნება. დიახ, ვტყუი არ არის, მართლა BMW-მ მაჩუქა. რა და როგორ ვიდეოში გაიგებთ და იმედია მოგეწონებათ ეს ვიდეო, ასევე დაგეგმილი მაქვს. ახლა 29-ში მგონი old school გამოფენა რო არის, იქ წასვლა, უეჭველი მინდა წასვლა, ამიტომაც ვიდეოს გადავიღე მაგის შესახებ. იმედია გამომივა ყველაფერი რაღაცა და არ გადამედება გეგმები, ამიტომაც ელოდეთ რა მაგ ვიდეოსაც. მოკლედ ბევრს აღარ ვილაქლაქებ. დავიწყოთ. დავიწყოთ თვით unboxing-ი. ულამაზესი BMW-ს შანტაში. ძალიან ლამაზია. ამას არ გადავაგდებ. რამდენიც არ მომთხოვს გიო. აბა. ერთით კეპკა. საერთოდ ამას ორ მაგარია. ახლა როგორ მაჩუქეს მოგეყვეთ ისტორია. ყოველ თვეში ერთხელ ხოლმე დავდივარ ავტოსალონებში, უკვე იცით, ვიდეო მაქვს გადაღებული უკვე მაგაზე და ამ კვირასაც წინა კვირას გავისეირნე მეთქი რატომაც არა თქვა რაღაცა და Porsche მოვიარე, ბევრი კაი მანქანა ვნახე. თან ბევრი. გადავედი იქვე BMW-ში, ეს ორი ავტოსალონია, რომელშიც უეჭველი დავდივარ ხოლმე თუ ავტოსალონებში გავდივარ. გადავედი BMW-ს ავტოსალონში და ერთ-ერთი კაცი იქ მომუშავე მოდის რა ჩემთან და მეუბნება გამარჯობა რაღაცა გავისაუბრეთ და თურმე მიცნო შენ გიცანიო ბევრჯერ ყოფილხარ აქო ჯერ ერთი მაგაზე გამიხარ და მე ცოტა წავილაპარაკეთ რაღაცა და მოდი რაღაცა უნდა გაჩუქო და როგორც ხედავთ მაჩუქა კეპკა და მე BMW-ს ყუთში ჩამინდო ძალიან გამიხარ და მოკლედ ძალიან მაგარი იყო ესეთი კარგი ისტორია დამჭა ძალიან გულის ამაჩუყებელი. კახო ვიდეო გავუწევ. ძალიან ლამაზი რაღაცა. და მithumetes ის ფაქტი რომ მაჩუქეს და არა ვიყიდე, უფრო მაგარს ახდით ამას. ისე ცენტრის ფაქტი თორმე ეს მე გავიგე რა. BMW-ს ავტოსალონი რო გაიხსნა, პირველი სამი მანქანა რაც გაიყიდა, იყო F90 CS-ი. ყველაზე გაყიდვადი მოდელი არა და X6 არის. რა მაგარი არის რომ პირველივე სამი მანქანა ყველაზე მაგარი მოდელები იყიდება. გავიკეთოთ. მგონი მიხდება რა. ცოტა დიდი არის მგონი. მე არ აღუშოს. შევინახავ ერთი რამდენიმე წელი და ამას არ მოვაჭრი. საბოლოო ჯამში ძალიან მაგარი კეპკა არის. თუ მე სყიდვა გინდათ იყიდეთ. იმიტომ ჩუქნით არ მგონია კიდე ვინმე საჩუქან. იმედია ვიდეო მოგეწონათ, თუ ასეა დაალაიქეთ, გამოიწერთ არხი. მე კიდე წავედი სხვა ავტოსალონებიც მოვიარო. ნახავთ ის